დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით და სტუმრებით. როგორც დავაანონსეთ, სახელმწიფო ენის დეპარტამენტი ახლახანს დაბრუნდა ნიდერლანდების სამეფო და საინტერესო როგორი იყო ჰოლანდიაში ვიზიტი. უფრო სლათავად სტუმრები ისაუბრებენ სახელმწიფო ენის დეპარტამენტის თავმჯდომარე პროფესორი ბატონი ალიბეგაშვილი და პროფესორი ქალბატონი თინათი ბოლქვაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. როგორ ჩაიარა ვიზიტმა? რა ვიზიტი იყო საერთოდ? რა მიზნით იყავით ნიდერლანდებში? პირველ რიგში რა თქმა უნდა მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. იმიტომ რომ ყოველთვის აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენს დეპარტამენტთან და ეს მართლა თითოეული ჟურნალისტის, თითოეული ტელეარხის ალბათ პირდაპირ ვალდებულება, იმიტომ რომ ქართული ენის სიწმინდეს სახელმწიფო ენის პრობლემების მოგვარებას ეხება ეს ყველაფერი. რაც შეეხება ვიზიტს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო, ეს გახლდათ დიდი სამეცნიერო კონფერენცია ქალაქ ლაიდენში, რომელიც საუნივერსიტეტო ქალაქად ითვლება. ქალბატონი თინა და მე წარვდექით ასეთი თემით, რომლის სათაურიც გახლდათ თბილისის ენები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სახელმწიფოებრივი განვითარებისათვის, ვინაიდან სახელმწიფოს ვალდებულება არის ვიზრუნოთ თითოეულ ენაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის, თითოეულ წარმომადგენელზე. აქედან გამომდინარე ჩვენი ასე ვთქვათ შეხვედრა, რომელიც მინდა გითხრათ, რომ საზღვარგარეთ პირველად იყო გასვლა ჩვენი დეპარტამენტის მანამდე ახალქალაქ ახალციხეში ვიყავით ბათუმში, ანუ იმ რეგიონებში, სადაც სახელმწიფო ენის პრობლემები მეტნაკლებად უფრო მწვავედ იგრძნობა, ეს გარეწარწერები იქნება თუ ვთქვათ სახელმწიფო ენის გამოყენების პრობლემები და ბუნებრივია, რომ ეს რაც ვთქვათ უკვე ლაიდენში გაკეთდა, უკვე სხვა მიმართულებით გამოჩნდა ჩვენი დეპარტამენტის მუშაობის მნიშვნელობა. ეს იყო ასე ვთქვათ სამეცნიერო გასვლა, მაგრამ ამ სამეცნიერო გასვლას მოყვა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰოლანდიის ჩვენ ქართულ დიასპორასთან და მე მინდა მივმართო ჩვენს ყველა პოლიტიკოსი იქნება, პარლამენტარი იქნება, ვთქვათ სახელმწიფო მოხელე, მეცნიერი, რომელსაც უწევს უცხოეთში გასვლა სხვადასხვა მიზნით, რომ ერთ-ერთ თავიანთ ძირითად მიზანდასახულობად სწორედ ჩვენს დიასპორებთან შეხვედრა გაიხადონ. ვინაიდან მათ თუ რაიმე სჭირდებათ, ეს არის ყურადღება, სითბო, მათი შვილების მიმართ აი გამოჩენილი ის, რომ სახელმწიფოს რუნავს მათ ნებისმიერ ახსოვთ, ნებისმიერ მოქალაქეებზე და ეს სხვათა შორის ითქვა კიდევაც ამ შეხვედრაზე, რომ არავინ არ იფიქროს, რომ რაკიღა ისინი მოწყვეტილნი არიან თავიანთ ქვეყანას, რომ მათ ნაკლებად აქვთ განცდა იმ პრობლემების, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის და შეიძლება უფრო მწვავედაც კი განიცდიან. ამიტომ ეს კავშირი, რომელიც თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენ დავამყარეთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა თქვა ახლა დანიშნული ელჩის ნიდერლანდების სამეფოში ბატონი გიაშარვაშიძის მიმართ, რომელმაც დიდი გულისხმიერება გამოიჩინა ამ შეხვედრის მიმართ. ეს მეორე, ანუ ასე ვთქვათ, დიასპორასთან შეხვედრა სამეცნიეროს გარდა. და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა ჩვენ ეროვნულ უმცირესობათა ენების კომისართან, უმაღლეს კომისართან, ეუთოს კომისარი გახლავთ ეს, რომელთანაც ჩვენ სექტემბერში ჰქონდა შეხვედრა და ჩვენი ასე ვთქვათ მესიჯი აფხაზეთში გავატანეთ, რომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტი იწყებს მუშაობას აფხაზური ენის სწავლების პროექტზე. თუ რა რეაქცია ჰქონდათ, თუ როგორ მიიღეს ეს ქალბატონი თინა უფრო კი მოგახსენებთ, არ მინდა რომ ძირითადი სათქმელი ამოვწურო, იმიტომ რომ იქ ბევრი დეტალი არის, რომელზედაც ალბათ ყურადღების გამახვილება ღირს, მაგრამ აი ეს მესამე შეხვედრაც, მესამე ასე ვთქვათ აქტივობა, ნებათ პირობითად ესე დავარქვათ ჩვენს ვიზიტს, იყო უკვე ასე ვთქვათ დიპლომატიურ პოლიტიკური მნიშვნელობის და მთავარი ის არის, რომ უმაღლესმა კომისარმა ჩვენ პირობა მოგცა, რომ ყველანაირად მხარს დაგვიჭერს იმ
დაახლოებასთან იმ ჩატეხილი ხიდის აღდგენასთან, რომელსაც ალბათ ნაბიჯ უნდა მიდევნება და ნელ-ნელა ასე ვთქვათ გამოსწორება. რომელსაც აუცილებლად აღვადგა. დიახ, აუცილებლად და მე მინდა გითხრათ, რომ ეს აღდგენა ამ ჩატეხილი ხიდების ნდობის აღდგენა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ვთქვათ სახელმწიფოს მთავრობის ან ვთქვათ გნებავ დეპარტამენტის, ეს არის თითოეული ქართველის ფუნქცია, მოვალეობა, ვალდებულება. თითოეულმა უნდა შევიტანოთ აი ამ აღდგენაში წვლილი. რა რესურსიც გაგვაჩნია, რა კავშირებიც აგვაქვს. იმიტომ რომ ნდობას დაკარგვა მოგეხსენებათ იულია, მისი აღდგენას კიდე ძალიან დიდი დრო სჭირდება. ჩვენ გადავდგათ პირველი ნაბიჯები, ჩვენ ვთქვათ არ ვიცი როგორ დავარქვათ, სინანულის გამოხატულება იქნება ეს თუ ვთქვათ სიყვარულის მხარდაჭერის დავიწყოთ ჩვენ. არ დაგხვდება ერთხელ პასუხი, არ დაგხვდება მეორეჯერ, მეასე ნაბიჯზე უკვე მივიღებთ იმ შედეგს, რომელიც ჩვენთვის, ჩვენი სახელმწიფოსათვის იქნება საჭირო. არ უნდა მოვიშვათ, დიახ, არ უარყოფე ნეგატიურად, არ უნდა გამოვხატოთ ჩვენი პოზიცია. მე სულ ვიხსენებ ხოლმე ჩემი მასწავლებლის რევა სირაძის სიტყვებს, უფრო ზუსტად კორნელი კეკელიძის ნათქვამის გამეორებას, რომ აი გვიკითხავს ის მოსწავლეებს, რევა სირაძის მოსწავლეებს, რომ აი რას გასწავლიდათ კორნელი კეკელიძე და აი ესეთი პასუხი მოვისმინეთ ბატონი რეზოსაგან. რეზო ესე მითხრა ბატონმა კორნელიმო, საქმე კეთდება პოზიტიურად, საქმე ნეგატიურად არ კეთდება. და ჩვენც აი ამ გზით უნდა ვიაროთ. დიდი მეცნიერის და დიდი მოღვაწის ფრაზაა ესა და ბუნებრივია, რომ ეს დიდ გამოცდილებაზე და ძალიან დიდ შინაგან კულტურაზე არის დამკვიდრებული. საერთოდ უნდა ვიცოდეთ ჩვენ გამარჯვების კულტურაც და დამარცხების კულტურაც. ალბათ, აი საინტერესო ამ თქვა ბატონმა გიორგი კაბუტონტინადინის საუბრებსო, თქვენგანაც საინტერესოა ამ შეხვედრის შესახებ, ამ მიზნის შესახებ და იმ პროცესების შესახებ, რომელიც ხდება და რა შედეგებითაც ჩამოходით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ნიდერლანდებში იყო 3 სხვადასხვა შეხვედრა, ერთი გახლდათ როგორც ბატონმა გიორგი უძანა საქართველოს საელჩოში, ჩვენს დიასპორასთან, თვითონ საელჩომ ამას უწოდა ქართული ენის დღე ნიდერლანდების სამეფოში. ესე იგი ეს რაღაც გულით ნათქვამია, თუმცა ცოტა სხვაგვარად წარმოიდგენია ესეთი ენის დღეები. ჩვენ მქონდა მოხსენება სახელმწიფო ენის დეპარტამენტის მიზნების, ამოცანების და სახელმწიფო ენის კანონის შესახებ რა მიმართება დეპარტამენტსა და კანონს შორის ძალიან დიდი ინტერესი იყო დამსწრე საზოგადოების, ზოგადად ნიდერლანდების ქართული დიასპორა გამოირჩევა მოწესრიგებლობით, მართლაც ინტელექტუალობით, ინტერესთან ძალიან ფართო ჰორიზონტით. და კითხვები, რომელსაც ისინი სვამდნენ, მაგალითად, რატო ვერ მოხერხდა ჯერაც, რომ რეკლამის კანონი და სახელმწიფო ენის კანონი ერთმანეთს შეესაბამებოდეს და შეიძლებოდეს სარეკლამო რგოლების გაშვება ქართულ ენასთან დაკავშირებით ნებისმიერ ტელევიზიაში მათი კეთილინების გარეშეც. მაგალითად, თქვენს ტელევიზიას კიდევ ერთხელ მადლობა უნდა გადავუხადოთ იმისთვის, რომ თქვენთან გადის ჩვენი პატარა სარეკლამო რგოლები სახელმწიფო ენის ნორმათა დარღვევის, ამა თუ იმ ფრაზეოლოგიური გამოთქმის, სიტყვის სასხების ისტორიის შესახებ. ძალიან საინტერესო პროექტია. ამისთვის მადლობა თქვენ. და საჭირო და მე მგონი დამეთანხმებით, რომ საჭირო ყველა ტელევიზიაში. მაგრამ ჩვენ ყველა ტელევიზიაში ვერ შევახციეთ. იმიტომ რომ ამის საშუალებას არ იძლევა რეკლამის კანონი. რადგან ენის შესახებ ასეთი სარეკლამო რგოლები არ განიხილება სოციალური რეკლამის ნაწილად. ეს არის მიზეზი, რის გამოც ასე ვთქვათ პარადოქსი. დიახ, რაღაცნაირად შეიტანონ და ეს. სწორედ ამ გზაზე ვდგავართ და იმედია რომ ეს დასრულდება, ასე ვთქვათ და 2019 წელს კანონში ცვლილებით შევხვდებით. მე ვფიქრობ ეს თავისთავად კარგი პროექტია, მაგრამ დაწყებული პირადად ჩემი, დამთავრებული ყველა წამყვანი ჟურნალისტით, არა მარტო რგოლი უნდა გადიოდეს, ეთერშიც წამყვანისგანაც ეს უნდა იყოს დაცული. დიახ, მართალია სიწმინდე და გამართული საუბარი. ჩვენი საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ ამ ფერხუში ჩაბმას. გადამზადებისთვის ჩვენ მზადავართ უნივერსიტეტთან ერთად, არის ასეთი გადაწყვეტილება მიღებული იონი ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად, რომ იყოს საზაფხულო კურსები დაინტერესებული ჟურნალისტებისთვის და მათ მოისმინონ ერთი კურსი, პრაქტიკული კურსი,
ენის ნორმებთან დაკავშირებით. ეს ძალიან საინტერესო და აუცილებელია. დიახ, თუ ესე გამოხმაურება იქნება ჟურნალისტებისგან, ეს არ უნდა იყოს თავსმოხვეული, ხო? თავსმოხვევის უფლება არც გვაქვს და თუ გამოხმაურება იქნება ჟურნალისტებისგან, ამ კურსის მოსმენა ყველასთვის ხელმისაწვდომიც იქნება და საინტერესოც. მეორე მიმართულება ჩვენი ნიდერლანდებში ყოფნისა ის გახლავთ EUTOS ენობრივ უმცირესობათა უმაღლეს კომისართან ბატონ ლამბერტო ზანიერისთან შეხვედრა, ეს იყო მისი სურვილი სხვათა შორის შეხვედრა და უფრო ადრე ის საქართველოში როცა ჩამოვიდა აფხაზეთში წასვლამდე სწორედ ჩვენთან ჰქონდა შეხვედრა, თქვენ იცით ახლა რთულია აფხაზეთთან ურთიერთობების მოგვარება, მაგრამ ენა მაინც გულთან არის დაკავშირებული, თუმცა ზოგჯერ თქვენ გულთან დაკავშირებული საკითხებიც კი ამ ჩატეხილი ხედის გამო ადამიანს ისე არ ესმის და ისე არ იღებს როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. მეორე საკითხი და ყველაზე მთავარი, სამოქალაქო თანხმობა მიიღება ერთ-ერთი საშუალებით. სამოქალაქო თანხმობის მისაღწევად აუცილებელი რომ სახელმწიფო ენა იყოს ყველა მოქალაქის ყოველდღიურ ცხოვრებაში შესული და თქვენ იცით რომ ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს. საქართველოს ყველა მოქალაქე ქართულად არ მეტყველებს. გარკვეულ რეგიონებში ჯერაც არიციან ქართული. ისე იბადებიან და ისე ბერდებიან რომ ქართული არიციან და ეს მათ ცხოვრებაში ხელს არ უშლის. თუმცა არის საქართველოს მოქალაქე. თუმცა არის საქართველოს მოქალაქეები ცხოვრობენ ტერიტორიაზე. როდესაც იგეგმება რომ ამ ადამიანებს უკვე ვეღარ ვიტყვით. არა, უკვე ვეღარ ვიტყვით რომ საქართველოში იბადებიან და ქართული ენის გარეშე მიდიან ამ ქვეყნიდან. არ არის ეს ასე. ესე იგი თუ შევადარებთ 1991 წელს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა დღევანდელ ვითარებას, ეს პირდაპირ ნახტომია, შეიძლება ითქვას. ეს განსაკუთრებით გაძლიერდა 2005-6 წლიდან და სულ აღმავლობით მიდის ეს. ნეოში ჯერ კიდევ ცოტა მძიმე მდგომარეობა ამხრევ. არის ადგილები, სადაც მძიმეა, მაგალითად ძალიან მძიმეა მდგომარეობა ნინოწმინდაში. და ამას ხელს უწყობს ისიც, რომ ქართული მოსახლეობის სიმცირეა იქ, 2%-ია სულ ქართული მოსახლეობა. როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას? ეს როლი რა არის ამ ეს პრობლემა უნდა მოაგვაროს ცხოვრებამ. რას ნიშნავს ცხოვრების მხრიდან ამ საკითხის დასმა, რომ ადამიანს უნდა უჭირდეს საქართველოში ცხოვრება სახელმწიფო ენის გარეშე. რომ ეს უნდა, ესე იგი, ამის გარეშე ის ვერ უნდა დგამდეს ნაპირს. მას უნდა უჭირდეს სამსახურის დაწყება, მას უნდა უჭირდეს განათლების მიღება. ყველა ქვეყანაში ესეა, მარტო ჩვენთან არ არის. მე ვერ წარმოვიდგინე. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ასე არ არის. არა, ეს არ არის სწორი შეფასება უბრალოდ ვითარების, ეს სწორედაც ასეა, იმიტომ რომ სახელმწიფო დიდ ფულს ხარჯავს სწორედ იმაში, რომ უმცირესობებს ასწავლოს ქართული, არსებობს ეგრეთ წოდებული ნულოვანი კურსი, სანამ სტუდენტი გახდება ადამიანი, ის ერთი წელი ქართულის კურს გადის, ზოგისთვის ეს ერთი წელი საკმარისი არ არის, ხა ეს უნდა ხაზგასმით აღნიშნოთ. ერთი რომ ინდივიდუალურია და მეორე არსებობს მოთხოვნები, რომელიც არა, ისე სტუდენტი ვერ გახდება. იცით, პროგრამას არ გავერთვები მეც. ეს ისევ და ისევ განათლების სისტემას უკავშირდება. თუ ჩვენი უმაღლესი სასწავლებლები და ეს ასეც ხდება ნელ-ნელა, იქნება იმ დონის, რომ თქვათ იმავე ჯავახეთის მოსახლე, არა ვთქვათ სიტყვაზე ერევანის უნივერსიტეტში მოისურვებს სწავლას, არამედ უფრო მაღალი დონის სასწავლებელში, იგივე ვთქვათ ბაქოს შეეხება, ბუნებრივია რომ ის ქართულ ენასაც ისწავლის და საჯარო სამსახურისათვისაც გადადგავს ნაბიჯს, რომ ისწავლოს სახელმწიფო ენა. მე მინდა ერთ ძალიან ქალბატონი თინა ამაზე სპეციალურად არის დაკვირვებული ამ საკითხს, რომ აი როგორი სიტუაცია შეიქმნა და რა სირთულის გადალახვა გვიწევს ჩვენ. საბჭოთა პერიოდში მოგეხსენებათ, რომ რუსული ენა იყო, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი ერთმანეთთან. ანუ იმ სამცხე ჯავახეთსა და მარნეულში შენთან დაკავშირებას არ სჭირდებოდა ქართულის აუცილებლობა, ქართულის ცოდნის აუცილებლობა, ის რუსულად გიკავშირდებოდა. ეს რუსულის თემა, ასე ვთქვათ, მოიხსნა. და აი იმის ჩანაცვლება ხდება ახლა ქართული ენით, რომელიც ნუ სახელმწიფო ენაა და ეს წარმოშობს ზუსტად იმ სირთულეს, რომელიც აი თქვენ რო ბრძანეთ, რომ არის რაღაცა თაობები, რომლებიც ისე მიდია, რომ სამწუხაროდ ქართული ენა არ იციან, რუსული იციან. ახლა უკვე ისეთი თაობა წამოვიდა, რომელსაც რუსულიც არ იცის და არც ქართულიც. და აი ზუსტად აი ამ გარდამავალ პერიოდში ვართ ჩვენ, რომ ეს ქართული ენის ცოდნა და ასე ვთქვათ мотиваცია გავზარდოთ. ერთ-ერთი мотиваცია ეს გახლავთ განათლების მიღების მაღალი ხარისხი, მაღალი დონე, რომ ასე ვთქვათ მოიპოვოს მოსურნემ და მეორე ის გახლავთ, რომ მან საჯარო სამსახურში თუ უნდა, რა თქმა უნდა, მან უნდა იცოდეს სახელმწიფო ენა. აი ეს პრობლემები დგას ჩვენ წინაშე, რა თქმა უნდა, ამას დეპარტამენტი ვერაუა და ჩვენ ძალიან დიდი მადლიერები ვართ, რა თქმა უნდა, მთავრობის
მინისტრების, რომელთაც უშუალოდ ეხება და რომლებიც უშუალოდ არიან ჩართულები, მაგრამ ეს სამწუხაროდ არ არის ერთი ხელის დასმით მოგვარებადი პრობლემა. ამას სახელმძღვანელოების პრობლემა აქვს, კი არის ცალკეული, მაგრამ თქვათ სიტყვაზე მაგალითისათვის თქვათ გეოგრაფიას რა ენაზე ვასწავლეთ ჩვენ თქვათ ახალქალაქში. ყველაფერი ერთმანეთთან არის. კაი, ქართულს ქართულად ასწავლეთ თავისთავად, მაგრამ საგნებს რა ენაზე ვასწავლეთ ჩვენ. აი ეს არის ქალბატონი თინა უფრო ასე ვთქვათ გაშლის ამ პრობლემას. არა, იმის თქმა მინდა რომ ეს არის ერთჯერადი, ასე ვთქვათ, ერთ ღამეში ეს ამბავი არ გადაწყდება. ეს ასწავლით თავარი არ დაწყებული. ეს არის პროცესი, ამიტომ გითხარით 2005 წელს განსაკუთრებული ტალღით დაიწყო მეთქი, ეს არის პროცესი, რომელსაც დაჭირდება კიდევ ერთი თაობა, რომ საქმე გასწორდეს. ამას ესე იგი ამას მხოლოდ სურვილი ენის სწავლისა არ შველის. ცხოვრებამ უნდა დააყენოს ეს საკითხი. ადამიანს როცა გაუჭირდება ენის გარეშე ნაბიჯის გადადგმა, თუ ის თავის მომავალ საქართველოს უკავშირებს, მაშინ ბუნებრივად მივა იქამდე, რომ ეს ენა უნდა ისწავლოს. დიახ, ამდენად ფაქტობრივად გარკვეული დათმობებიც არის აქ იმის გამო, რომ რაღაცნაირად ესე იგი გონებაზე და შეგნებაზე იმოქმედოს იმან, რომ სახელმწიფო ენის სწავლა აუცილებელია, თორე არ გეგონოთ თქვენ, რომ სტუდენტები 1 წლის შემდეგ მე რა ვახსენე იმ კურსიდან, ისეთები გამოდიან, რომ მე შეუძლიათ ისე ისწავლონ, რომ რეფერატი დაწერონ ქართულად, პრეზენტაცია მოამზადონ ქართულად, საგამოცდო ნაწერი კარგად დაწერონ ქართულად. არ ხდება ეს ასე. ამიტომ ჩვენ გვყავს სტუდენტები, რომლებიც რამდენიმე სემესტრის მანძილზე რჩებიან კურსზე. მაგრამ ის რომ მათ ეძლევათ საშუალება სტუდენტები გახდნენ, თქვენ ხო ვიცით, რომ 15 კურსით ვერცერთი ქართველი ვერ ხდება, ქართულ სკოლა დამთავრებული სტუდენტი. ეს არის სწორედ სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ნაბიჯი, რომელიც თვალს ხუჭავს ამაზე, თუმცა მეორე მხრივ იმ სტუდენტსაც უნდა ესმოდეს, რა მძიმე ცხოვრებას იმზადებს, იმიტომ რომ თუ მუდმივად არ ემუშავებს, ხო? აი ხა რაც ჩამოვთვალე, რაც ჭირდება სალექციო კურსის მომზადებას და რაც ჭირდება გამოსის ჩაბარებას, ამას ვერ მოახერხებს და თუ ვერ მოახერხებს, ისაგანი მას დარჩება და თუ დარჩება საგანი კიდევ 1 ან 2 სემესტრის მანძილზე მოუწევს გავლა. ამდენად ეს მართლა ცხოვრება მოითხოვს ამას. მეორე ისევ რომ ნიდერლანდების და ამით შევაჯამოთ, რომ ჩვენი დრო იწურება, აი 2000 აბძანებდა. მოკლედ ჩვენ იმის თქმა მინდა რომ მეტნაკლებად კმაყოფილნი ვართ დაბრუნებული ამ ჩვენი პირველი საერთაშორისო გასვლით, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენს კოლეგებს ვესაუბრეთ თბილისის ენებზე და ვაჩვენეთ, რომ საქართველოს ყოველთვის მრავალენოვანი ქვეყანა იყო და საერთოდ აქ არ ჭირდა ეს და საილუსტრაციო სწორედ ეს მეტეხის ხიდი ავიღეთ, რომელიც იქით და აქეთ ყველა რელიგიური კონფესიის ტაძარია მოცემული, რაც მიუთითებს იმაზე, რომ მარტო ეკლესია და მეჩეთი კი არ იყო და სინაგოგა, არამედ ეს ხალხი იყო აქ, რომელიც ამ ენებზე მეტყველებდა და ერთმანეთს კი არ უპირისპირდებოდა, არამედ იცოდა როგორ ეცხოვრა ერთად. ეს არის წმინდა სამეცნიერო მიმართულება, მაგრამ ემაჩნია, რომ ეროვნულ უმცირესობათა უმაღლეს კომისართან შეხვედრა და ჩვენს ქართველებთან შეხვედრა ნიდერლანდებში არანაკლები მნიშვნელობისა იყო, რამაც ახალი იდეები დაბადა და ახალი საჭიროებები გვაჩვენა. უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის, იმ საკითხებსაც რაც საკეთებ და ასევე მადლობა კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებლებს. ბატონი გიას და ამ დეპარტამენტის დახმარებით ჩვენს ეთერში თორდის პროექტი გადი, რასაც ბრძანეთ თქვენ და მე მგონი ძალიან ბევრს დაეხმარება ამ კუთხით. დიდ მადლობას მოგახსენებთ, შეგახსენებთ ჩვენი სტუმრები გახდნენ სახელმწიფო ენის დეპარტამენტის თავმჯდომარე პროფესორი ბატონი გია ალიბეგაშვილი და პროფესორი ქალბატონი თინათინ ბოლქვაძე.